ეს არის ახალი სამზა, ისევ პირდაპირ ეთერში უბრუნდებით. Კერძო სკოლა მილენიუმმა ისევ ვერ გაიარა ავტორიზაცია კომისიამ, რომელიც 11 საჯარო სკოლის საკითხს განიხილავდა. ხარვაზების გამოსწორებისთვის განსაზღვრული ორკვირიანი ვადა მხოლოდ მილენიუმს არ მისცა. 142 მოსწავლისა და 50 თანამშრომლისთვის შექმნილ პრობლემებს პოლიტიკურ დევნად აფასებენ ქართულ ოცნებაში. Კერძო სკოლა მილენიუმის ხელმძღვანელი ელზა ლეკოიშვილი ასოციაცია ატოს გენერალური დირექტორის მეუღლეა. Შეგახსენებთ, რომ 14 თებერვალს ოფიციალური ინფორმაციით მილენიუმი სასწავლო პროგრამაში არსებული ხარვეზების გამო დაიხურა. Ქალაქ უსტავში სახეზე გვაქვს პოლიტიკური ნიშნით სასწავლო დაწესებულებების ხელმძღვანელებისა და თვითონ სასწავლო დაწესებულებების დახურვის ფაქტი. Საქმე იმაშია, რომ ბიძინა ივანიშვილის გამოჩენის შემდეგ სკოლა მილენიუმი იქნა დახურული ხელისუფლებისგან, ვინაიდან სკოლა მილენიუმის კერძო სკოლის დირექტორი გახლავთ ფირმა ატუს ხელმძღვანელის მეუღლე. Ეს ატუ არის ბიძინა ივანიშვილის ბიზნეს პარტნიორი. Მე შემეკრა ფინანსური პრობლემა, კრედიტი, რომელიც 6000 ლარს ვიხდიდი თვეში, 354000 ლარი მაქვს აღებული პროკრედიტ ბანკიდან. Ai amis gadaxtas vere, gadaxta miqirs tsalia. Skolaferi iqo, ratkmeonda zalyan mouludnelat. Chven moonit skolashi, rogorc skolotsis da utsep gveugnebiano skola ikhureba. Ratkmeonda es iqo travma arto mshoblebistvis, aramet bavshebistvis es iqo udidesi psikhologiuri travma.